და აი ახლა აქ რა გვაქვს, ესე იგი, უნდა დავდოთ ბურთები აი ასე კვადრატულ პოზიციაში, ხო? ანუ თუ დაუკვირდებით აქ ჩვენ მოქმედებები გვიმეორდება. დადე ბურთი, წადიცინ, აქ უნდა მოგრუნდეს მარცხნივ, აქ უნდა დადოს მერე ბურთი, წავდეს წინ, მოგრუნდეს მარცხნივ, ისევ დადოს ბურთი, წავიდეს წინ, მოგრუნდეს მარცხნივ და ისევ დადოს ბურთი, წავიდეს წინ, მოგრუნდეს მარცხნივ. ანუ put ball, შემდეგ move, შემდეგ turn left. ეს კომენტარი არის სევით, ანიასობით რაც წერია. ესე იგი, აი ეს კოდი გვიმეორდება ჩვენ, დავკოპირებთ Ctrl+C. ეს. დავარესეტეთ, გავუშვით, დადო წავიდა, დადო წავიდა, დადო წავიდა. ესე იგი 4 ჯერ დადო წავიდა, მოუბრუნდა, ხო? ჩვენ ახლა Sub-Continuous თუ დავაჭერთ, ეს ჩაგვითვლის, მაგრამ ჩვენ აქ უნდა გამოვიყენოთ for loop-ი. ანუ ასე for I in range აქ 4 დავწერეთ, 2 წერტილი და ახლა რაც უნდა დავაჭირო, არაფერს არ იცავს. აუცილებლად ეს ფუტბოლმოთათენობით ამით უნდა შემოწიოს შიგნით, რომ გააკეთოს, აი, იგივე მოქმედებები შეასრულო უფრო ნაკლებ კოდში. დავასაბმითეთ და გადავედით აბა შემდეგ სავარჯიშოზე.